გამარჯობა. მცირე დაგვიანებით შედის დღის კოდი დღეს საქართველოს პირველი არხის ეთერში, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური პოლიტიკური მოვლენები ხდება ქვეყანაში, ამიტომ ბოდიშ ვიხდით მაყურებელთან. დღეს ჩვენი დღის კოდის თემა გახდათ კონცეპტუალიზმი და ესე კონცეპტუალურად შევედით ეთერში, ბატონო დათა. და მინიმალისტურად. და მინიმალისტურად. ჩვენი სტუმარი გახლავთ ლაშა მათიაშვილი, ფილოსოფოსი, მოგესალმებით ლაშა. მაგას გავარკვევთ როგორი არის თუ არა კონცეპტუალისტი მაგას ნელა გავარკვევთ და რა პიეტეტი აქვს მაგრამ მანამდე მინდა არ შემიძლია რადგან ჩვენი გადაცემის ფორმატი არის ხელოვნება კულტურა და შემდეგ შემიძლია დღეს არ გამოთქვა ძალიან გულწრფელი მწუხარება იმის გამო და დღეს ჩვენ გზაზე გავაცილეთ მე არ შემეშინდება ამ სიტყვის თქმა დიდი ქართველი მოქანდაკე თენგიზ კიკალიშვილი სამწუხაროდ მოხდა ისე რომ აი ეს არის ჩვენი საზოგადოება კუბოსამწევიც კი არ იყო იქ თენგიზ კიკალიშვილი ყოფილიყო იტალიაში ის იქნებოდა მოხსენიებული ალბათ არტურო მარტინის და ჯაკომო მანცოს და ემილიო გრეკოს და მარინო მარინის გვერდით მაგრამ საქართველოში ჩვენ ასეა დიდებული ადამიანები უძეგლოდ იკარგებიან მე მაყურებელს შევახსენებ თენგიზ კიკალიშვილი იყო ალბათ ერთ-ერთი დიდი ქართული ქანდაკების თუ ქართული ქანდაკება შეიძლება ისეთ კონვერტირებული იყოს და მსოფლიო მასშტაბის ასე ვთქვათ ხელოვნების ნიმუშად არ იყოს ეს სიტუაცია მოიხსენიოთ ეს ხო კონსტანტინ გამსახურდის ზეგლის ავტორი სამწუხაროდ ეს ზეგლი დღესაც ბრინჯაოში ჩამოუსხმელი არის და ესე ჩვენი ბედროლათობის ამბავი არის წავიდა ეს კაცი გაუხარელი ასეთი ალბათ სხვა შესმის ერთ-ერთი ასე დაუნ 20 წელი მუშაობდა ისამამუშოზე ტერენტი გრანელის პორტრეტზე ასევე დაუმთავრებელი და ჩამოუსხმელი და არარეალიზებული დარჩა მაგრამ ჩვენი ვარი არის ის რომ ეს ალბათ დარჩება ისტორიაში მაინც ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვალი იყო რომ თენგიზი მოგახსენიებინა დღეს. ძალიან სამწუხარია რომ ეს დაუქასებლად მიდიან ადამიანები. დიდებული ადამიანები უძეგლოდ იკარგებიან. თუმცა კიდევ ერთი სამძიმარი გვაქვს ბატონო და ძალიან სამწუხარო ამბავი შევიტყვეთ. ჩვენი გადაცემის დიდი მეგობარი, არაჩვეულებრივი პოეტი, ძალიან საინტერესო ადამიანი. ჩვენი ორგზის სტუმარი. უნიჭიერესი ახალგაზრდა ადამიანი, პოეტი, პერფომერი ზურაბ თველიაშვილი გარდაიცვალა დღეს. უსამძიმრებთ მის ოჯახს, მისი პოეზიის მოყვარულებს, ჩვენ გადაცემასაც რა თქმა უნდა და მეგობრებს. ძალიან სამწუხაროა ეს ამბავი. ეს ესე ვდიანად დავიწყეთ კონცეპტუალურად დავიწყეთ ხო ახლა დღევანდელი ჩვენი დღის თემა მე მივესალმებ ბატონ ლაშას მოგესალმებით კიდევ ჩემო ლაშა დღეს ესეთი სათაური ჩვენ გვიყვარს სათაურები კონცეპტუალიზმი ხელოვნების მახე ნახოთ ეს ხელოვნება საერთოდ დრამახი არის ეს ყველაფერი ну პირველად 60 წელს ეს სიტყვა სხვა შორის იყო ეგეთი ჰენრი ფლინტი რომელმე ამერიკელი მუსიკოსი ფილოსოფოსი და მუსიკოსი ცოტა ისეთი იყო საქართველოში ფილოსოფოსები და მუსიკოსები ეს მაგმათი ისეთი ესა ტანდემი მაშინ ტანდემში რო იყვნენ ეგეთები არ ყავს არც მე ვარ მუსიკოსი და არც ჩემ თუმ ფილოსოფი და მუსიკოსიო ვერ მოგიხსენიებ შენ ხო და იმას კონდა ესე რომელიც გამოქვეყნდა 60 წელს მას შემდეგ ეს დაივიწყეს ეს ტერმინი და რაღაც 60 წლებში უკვე ისევ ხელახლა გამოჩნდა ჯოზეფ კოშუტმა რომელიც ითვლება ევროპული ასე ვთქვათ დასაერთებული კონცეპტუალიზმის მამად ლევიტთან ერთად დააფუძნა ჯგუფი ეს ხელოვნება და ენა ერქვა მას საერთოდ აიღუცებ სად კოშუტი და ლევიტი და თუმცა არა მათ შორის არის ბევრი გადაკუთები შეუძლებელია რომ ფუკოს ეს გახმორებული წიგნი არ გახსენოს ხო სიტყვები და საგნები ხო ესე იგი სიტყვისა და საგნის რელაცია მუდამ პრობლემური იყო იმაში ფილოსოფიის სხვა შორის საიდანაც დაიწყო პირველად საიდანაც გაჩნდა სულ თავიდან ეს ფილოსოფიური ტერმინია ხო გაჩნდა სკოლასტიკურ ფილოსოფიაში ჯერ კიდევ პიერაბელერთან მე შემდეგ უკვე მოდის აქეთკენ საბოლოო ჯამში მაინც ჯერლოკთან გაფორმდა არა ეს ფილოსოფიური კონცეპტუალიზმი როგორც რეალიზმის და ნომინალიზმის ასე ვთქვათ ერთგვარი დიქოტომია და ჩვენ ახლა ფილოსოფიურ კონცეპტუალიზმზე არ გვექნება ლაპარაკი იმიტომ რომ მაშინ ჩვენ სხვა ასე ვთქვათ საკითხებში უნდა გადავიდეთ ჩვენ დავიწყოთ და იქიდან საუბარი რა არის
კონცეფტი. ლოტმანი ამბობს, რომ კონცეფცია ყველაზე მალფუჭებადი საქონელია. როდის ფუჭდება ეს საქონელი ფილოსოფიაში და როდის ფუჭდება ეს საქონელი, მალე ფუჭდება ხელოვნებაში. პრინციპში კონცეფტი ფილოსოფიაში არ უნდა ფუჭდებოდეს, მაგრამ საბურავში მაინც ფუჭდება, არა? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და უერთდება ორმაგ სამძიმარს. მართლაც ორი უნიშნელოვანესი ფიგურა გამოგვაკლდა და უსამძიმრებ ოჯახს და მთლიანად ქართულ საზოგადოებას, ვისაც ქონდა ინტერესი ხელოვნების დისკურსის მიმართ, ბუნებრივია. ვერ იქ-დარჩება გულგრილი, ხო, როფთველიშვილის გადაწყვეტილების გამო და ჩემთვის წარმოუდგენელი იყო და კიდევ ერთხელ უსამძიმრებ მის ოჯახს. რაც შეეხება თვითონ კონცეპტუალიზმს და კონცეპტუალურ აზროვნებას და ზოგადად ხელოვნებაში, ხო, კონცეპტუალიზმს როგორც მიმართულებას, თქვენ უკვე მშვენივრად ახსენეთ ის, რომ 60-იანი წლების პროდუქტია, მიუხედავად იმისა, რომ ხა მარსელი დუშამთან აკავშირებს, ხო, იქიდან მოდის ეს კონცეპტუალიზმი და ზოგადად ხდება და თარაც ხათაშორის ლიტერატურაში ხელოვნებად ცოდნეობის, ასე ვთქვათ, დარგში და არა ფილოსოფიაში ხასუსონ ხშირად უკავშირებენ ხოლმე დემატერიალიზაციის პროცესს, კონცეპტუალიზმს, რომ კონცეპტმა ჩაანაცვლა მატერია. თუმცა ეს არის ერთი მხრივ და ზედით სამხრივი დამოკიდებულება, იმიტომ რომ კონცეპტუალიზმი თავის თავში გულისხმობს გარკვეულ პერფორმანსს, ინსტალაციას და კონცეპტუალური ხელოვნება, მათ შორის კაბაკოვი ახსენეთ. ეს მოსკოვური კონცეპტუალიზმი მატერიას და ობიექტებს, ხო, და განსხეულებულ, ასე ვთქვათ, იდეას აქვს ძალიან დიდი ადგილი, ხო? და ტექსტებს. და ტექსტებს ხადია, ყველაფერი თუ თავშოთ იგივე მდერიდას დეკონსტრუქციულ მეთოდს მივიღებთ, ხო, ხედელობაში ყველაფერი არის ტექსტი. რაც შეეხება მალფუჭებადობას და დროით სიმყიფეს, ხო, კონცეპტების, თვითონ ფილოსოფიაში, ხო, და ისეთ საინტერესო არის, რომ კი, კონცეპტი არ უნდა იყოს, უშუალოდ მიუხედავად იმისა, რომ დაუშვათ დელიოზე ამბობს, რომ ფილოსოფია არის კონცეპტების წარმოების დარგი, ხო, ქარხანა უბრალოდ დარგი, ხო? პირდაპირ ამბობს, რომ წარმოებლები ვართო კონცეპტების ფილოსოფოსებიო. ძალიან ბევრი ფილოსოფოსი, რომელსაც ესა თუ ის კონცეპტი შეუქმნია, ხო, მივიწყებულა და დაუშვათ იგივე გამოყენება არ ყოფილა იმდენად ხშირი ამ კონცეპტების, მაგრამ ის იმას არ ნიშნავს ხადია, რომ კონცეპტმა დაკარგა რაღაც მნიშვნელობა, ხო? რაც შეეხება ახლა თვითონ ახლა ჯოზეფ კოშუტი ახსენეთ, ხო, და ცნობილი მისი ტექსტი და ზოგადად საინტერესოა თეორიული თვალსაზრისით, რომ კონცეპტუალური ხელოვნება კოშუტთან პირდაპირ არის დაკავშირებული ენის ფილოსოფიასთან, ხო, სიტყვისა და საგნის კორელაციასთან, ვიტგენშტაინთან პირველ რიგში რამდენად შეუძლია დაუშვათ ენობრივ თამაშებთან და შეგახსენებთ დაახლოებით ენე მაგნეტის სტილში შესრულებულ ინსტალაციას, ხო, რომ 1 და 3-ის კამი, ხო, ჯოზეფ კოშუტის და მინაწერი ლექსიკონიდან რა არის კამი. რეალური სკამის, ფოტოგრაფიული გამოსახულება და ლინგვისტური განმარტება, ხო. და ზოგადად რეპრეზენტაციასთან და სივრცის გარკვეული ფორმების აღქმასთან არის დაკავშირებული კონცეპტუალიზაცია. მიუხედავად იმისა, რომ მე თვითონ ხანდახან კონცეპტების გამოყენებისაგან თავს ვიკავებ ხოლმე, ხო? თუნდაც ვშეძლო ფილოსოფიური რეფლექსიის დროსაც კონცეპტს ვერ გაიქცევი. და მაგრამ ხელოვნებაში მაგალითად ესეც წამიკითხავს, რომ ხელოვანს რომელსაც ესაჭიროება კონცეპტი, იდეა, ხელოვნებასთან კარგავს ეს კავშირი. ხელოვნების ავტონომიური, ასე ვთქვათ, დისკურსის ამოწურულობას აცნობიერებს ხელოვანი, როდესაც ჭირდება კონცეპტი. და შესაბამისად, ვიზუალური ეს იკონიკური რეპრეზენტაციის ადგილი, როგორ ნელ-ნელა გადადის მეორე ადგილას და ჩანაცვლდება ეს ადგილი კონცეპტით. ეს მე პირადად ეს დიქოტომია, ეს ბინარი ბოლომდე დამაჯერებლად არ მიმაჩნია, იმიტომ რომ იგივე ვიზუალური რეპრეზენტაცია, ხო, გარკვეული სიმბოლოებისა და კონცეპტუალიზაციის შემდეგ, ხო, ამ ვიზუალური ხატებისა და მატერიის, მათ შორის კონცეპტუალური დისკურსის ნაწილი შეიძლება იყოს. აი ახლა რუსული კონცეპტუალური სკოლა. საქართველოში ახლა ეს ჩვენ რამდენიც არ უნდა მოვინდომოთ ამაზე ლაპარაკი ქართულ კონცეპტუალურ პოეზიაზე, ну, შეიძლება ესე ძალადანებით ვილაპარაკოთ, მაგრამ ეს გაფორმებული როგორც ეს არ არის.
მხატვრობაში იგივე ამბავი არის. ეს ხარ ლაპარაკობს იმაზე, რომ ჩვენ არა ვართ, ჩვენ გიგონია რომ ვართ, მაგრამ სინგლისში არა ვართ ლიტერატურის ცენტრისტული ქვეყანა. ესე იგი რუსეთთვის მაგალითად და ეს გროის სწორად აქვს ეს მე მგონი შენიშნული რომ რუსეთში თქვათ რუსული კონცეპტუალიზმი არის პერედვეჟნიკების თავისებური გაგრძელება სად პერედვეჟნიკები და სად ის ხო მაგრამ იქაც იმიტომ რომ რუსული კულტურა არის ის კულტურა რომელიც არის სიტყვის ნომინალურ და დასახელებაზე არის მიმართული თუ არ დაასახელე რაღაცა ქართულში არა ეხლა არის კიდე მეორე მომენტი რომ თითქოს აი რაღაცნაირად ეგეთი კონცეპტუალიზმი კიდე ეგეთი რაღაც რეაქცია იმის წინააღმდეგ რომ ფაქტობრივად თითქოს დაბინდული არის ჩვენი ვიზუალური ველი ჩვენ ვერ ვხედავთ საგნებს ჩვენ მგონია რომ ვხედავთ მაგრამ სინგლისში ვერ ვხედავთ ამ საგნებს და აი ხომ ნიშნავს იმას რომ ჩვენ არც ჩვენ არა გვაქვს რუსეთში სწორედ ამის გამოგაჩნდა ამ კატარაქტის გამოგაჩნდა მაგრამ ეს სხვა ნიშნავს იმას რომ ჩვენც გვჭირს რაღაც ეგეთი იკონოლოგიური ესეთი კატარაქტა და ფაქტიურად ამისთვის გვჭირდებოდა აი ეს საგნების დასახელება ამ დროს საბოლოო ჯამში მაინც ვერ ვასახელებთ საგნებს ხო საინტერესო კითხვაა და მრავალშრიანი კითხვაა და ისევ კაბაკოვს მიუბრუნდები და ალბათ მის ყველაზე უფრო მეტად ცნობილ ნამუშევარს ინსტალაციას ადამიანი რომელიც ფრინდება თუ გარბის ოთახიდან ხო ცნობილი ესეთი დანაღმული არის ფაქტობრივად სემიოტიკური ველით ეს ინსტალაცია და კომუნალური კონცეპტუალიზმია ნუ ფაქტობრივად სიმბოლური რეპრეზენტაცია არის და იდეოლოგიურად დახშული ჰერმეტული საბჭოთა სინამდვილის ხო და კაბაკოვი რეფლექსირებს სხვათა შორის ჰაიდეგერზე რომ აი რომ დაიბადები და გადაგდებული ხარ ამ სამყაროში ხო ამგვარ სამყაროში და გაქვს ეს ეგზისტენციური ასე ვთქვათ სწრაფვა ხო სურვილი იმისა რომ რაღაცნაირად კატაპულტირება მოახდინო ამ სამყაროდან გაარღვიო ეს დახშული სივრცე და გახვიდე კოსმოსში ხო მაგრამ ნუ რეალურად ოღონდ არა საბჭოთა გაგებით კოსმოსში გასვლებული ხოცხადი ეს არის გაურკვეველი რაღაცა სივრცე რომელშიც შეიძლება დაუშვათ თავისუფლებას ეზიარო მაგრამ აქ ეს პრობლემაა რომ კაბაკოვთან ვერ ხერხდება თავისუფლების როგორც იდეის კონცეპტუალიზაცია ხო გადიხარ ამ სივრციდან მაგრამ სად მიდიხარ უკვე ეს პერსპექტივა კაბაკოვთან არ ჩანს და რაც შეეხება სახელდებას კაბაკოვი ამბობს იგივე გროისთან ერთ-ერთ ინტერვიუში რომ მე მინდოდა ყოველთვის რომ შევსულიყავიო ტილოში კი და როდესაც ვერ ვახორციელებდიო ამას, ამიტომ დავიწყე ინსტალაციების კეთებაო და ინსტალაცია გაძლევს შესაძლებლობას, რომ დამთვალიერებელი იყოს ამავე დროს მონაწილე თანაავტორის საგნის ამეტყველების სუბიექტი, ეს რაღაცას ამბობს კაბაკოვი. მაგრამ ძალიან საინტერესოა საგნის ამეტყველება არ ნიშნავს იმას რომ შენ შეგიძლია საგნის სახელდება საგნის გარკვეული პერსპექტივა მოგეცემა ფენომენოლოგიური თვალსაზრისით მაგრამ შენ აი ამ საგნის სისრულეში და მთლიანად ასე ვთქვათ მოხელთება გიჭირს ეხლა ძალიან გართულება გამოვა მაგრამ არსებობს ნოეზისი არსებობს პოეზისი აი რა არის ეს კონცეპტუალიზმის რა კავშირი შეიძლება ქონდეს აი ხუსაგლიანულ ნოეზისთან თან ახსნათ რა არის. კარგით, მე შევეცდები რომ ძალიან არ გავართულოთ და ფენომენოლოგიური ტერმინებითაც არ ვილაპარაკებ არც ნოეზისთან. იმას არ გამოვიყენებ. კონცეპტუალიზმი ლაპარაკობ და გაუძლებს ის. ხო, ანუ რაღაცნაირად ჩვენი საუბრის დეკონცეპტუალიზაციას გადავიდე. ნოეზისთან ირონიული ისა. ხო, პოეზისი, ზოგადად კონცეპტის პოეზისია თვითონ ძალიან საინტერესო პროცესი. ხო, რამე თვითონ როგორ იბადება, როგორ კონსტრუირდება კონცეპტი და იდეა, ხო, ანუ კომუნიკაცია, კონკრეტული სიმბოლოს მქონე, ასე ვთქვათ, აქტი, რომელსაც რაღაც თვითმანიფესტირებადი ფუნქცია აქვს. და აი გაგახსენებთ კიდევ ერთ
კონცეპტუალის ვანესა ბიკროფტს, რომელსაც 90-იან წლების დასაწყისში ჰქონდა ასეთი პერფორმანსი, შიშველი ნატურა ბერლინში, ხო, ცნობილი კოლექტიური ხო გამოფენა და რეალურად აქ იყო ორი პერსპექტივა. მაყურებელი, რომელიც შიშველს ხელს უყურებს, მაგრამ ის რაც უნდა მომხდარიყო, ვერ მოხდა, ვერ განხორციელდა. ხოთერ ჯორჯ ვაგამბინს აქვს ამაზე შესანიშნავი ტექსტი სიშიშვლე, ასე ეწოდება პირდაპირ და რეალურად მოხდა ის რომ ხო და იმის ნაცვლად რომ მაყურებელს და უშუალოდ დამთვალიერებელს შეემჩნია და დაინახა ხო შიშიშვლე რეალურად მაყურებელი იყო მოდელი რომელიც შემოსილ დამთვალიერებელს უყურებდა ხო პერსპექტივის მეორე დონე დავანახა ბიკროფტმა ხო და რაც შეეხება თანეს მოდელი პერსონაჟად არ ქცეულა. პერსონაჟი არ არის. ეს არის მოდელები ბიკროფტის შემთხვევაში არიან რაღაცა უპიროვნო სუბიექტი. კოლექტიური სუბიექტი შეიძლება დავარქვათ, ხო? კოლექტიური აგენტი, რაღაცა მრავალი მოდელი, მაგრამ ერთი თვალი, ერთი პერსპექტივა, ხო? და ყველაზე მთავარი ის არის რომ ვერ განხორციელებული თუ არ განხორციელებული სიშიშვლეა. და შესაბამისად აი კონცეფტი სიშიშვლის როგორ დეკონსტრუირდა, ხო? და სიშიშვლის ნაცვლად სამოსი გამოჩნდა ისევ. თანაც არის სიშიშვლე და სიტიტულე. ეს დიქოტომიაც კი. კი ბატონო. და კონცეფტის ზოგადად წარმოება ცნობილი ის არის, ხო, პოეზიისა და პრაქსისის დიქოტომია, ხო? ანუ რაღაცის წარმოქმნის და კეთების. შეიძლება ითქვას, რომ კონცეპტუალურ ხელოვნებაში პოეზისი და პრაქსისი ერთმანეთს უახლოვდება. აი ეს საინტერესოა ეს გადაკვეთა ხდება. გადაკვეთა თუ მაგალითად აი იგივე ანსელმ კიფერის ცნობილ პირველ ასე ვთქვათ ეპატაჟურ პერფორმანსს გავიხსენებთ ხო ნაციონალ-სოციალისტური მისალმებას გულისხმობ. ეს იყო ერთჯერადი სინგულარული პრაქსისი და ამავე დროს ნუ კონცეპტუალური ასე ვთქვათ ხელოვნების ფორმა ხო კომუნიკაციის ფორმა ისევე როგორც და უშუალოდ მისი ცნობილი ეს დიქოტომია ცელანის კონცეპტუალურ პოეზიაზე რეფლექსიისას ხო შულამიცსა და მარგარიტ შორის ეს დიქოტომია რომ დაფერფლილი ესე იგი შაუგრემანი სემიტი ქალი როგორც სიმბოლო ჰოლოკოსტის მსხვერპლის ხო და მარგარიტი როგორც არიანული ასე ვთქვათ ეს ოქროცმიანი მარგარიტი როგორც არიანული რასის სიმბოლო ხო და როგორი გამიჯნა ხდება პერსპექტივები და სხვათა შორის რახან ქართულ ლიტერატურაზე ლიტერატურა ახსენეთ არ შემიძლია არ ვახსენო პოლ ცელანი ბევრისთვის შეიძლება იყოს კონცეპტუალური ავტორი კონცეპტუალური პოეტი იმდენად რამდენადაც ის ძალიან კარგად იცნობს დაგემოვნებული აქვს საკმაოდ რთული განსაკუთრებით მეორე პერიოდის ჰაიდეგერის ფილოსოფია ენის ფილოსოფია ურთულესი პოეზია აქვს ცელანს და ძალიან კარგია რომ ქართულად ზვიად რატიანმა ამეთყოლა პაულ ცელანის პოეზია შესანიშნავი თარგმანია და თვითონ რატიანიც მე პირადად შეიძლება არ რაღაცა კლასიფიკაციური და კატეგორიზება გამომივიდეს და ძალადობად მიაჩნიოს ვინმე მაგრამ ამგვარი კონცეპტუალური პოეტები ჩვენთან ცოტა. ეხლა პოეზია ეგ საინტერესოა. პოეზიათ, მაგრამ აი ჩვენ არ გვაქვს კონცეპტუალური რომანი. თქვა ახლა იგივე პირიქვისკენ იქნია და რუსეთს ყავს. თქვა სოროკინი ხო პელევი. უფრო აი სოროკინის გალობა ესალა. რა საკეთებს სოროკინი? სოროკინი აკეთებს თავისუფალ კლონირებას, კლონებს მწერლების თქვა მასაკს დოსტოევსკის კლონი, ესე იგი ეს ტოლსტოის ესე იგი. მხოლოდ ეს აბსოლუტურად იდეალური გამეორება კი არ არის, არამედ ეს არის რაღაცა თვითონ მეამბობს, ხო? ეს არის თქვა 60%-იანი კლონია, 75%-იანი კლონი. ჩვენთანაც არის ხო? ის ახლა არ დავასახელებ, მაგრამ ეს ჩვენთვის ერთი დონორი ქართული ახლის პროექტი იყო ლათინურ ამერიკული მწერლობა, ხო? კორტასარი, მარკესი, იოსაფორფიჯის, მაგრამ აი კლონირება ვერ ესე იგი არ იცოდნენ იმათ რომ არსებობდა ესეთი მეთოდი, ასეთი წერის თუ შეიძლება თქვას ესეთი პრაქტიკა, თუ რა ხდებოდა? ფაქტობრივად არ და ერთი ნაბიჯია თითქოს რომ აი გახვედი და უკვე მიგვედი იმამდე ქართული ლიტერატურის კონცეპტუალიზმზე ვერაფერს ვერ გეტყვი. არა არ მგონია რომ
მიუხედავად იმისა, რომ სოროკინთან და საინტერესო კლონირება თვითონ პერსონაჟის და იგივე დელიოზის რო გამოვიყენოთ, ხო, მაგალითად დელიოზი ამბობს ნიჩეზე, ხო, ზარათუსტრა ნიჩესთვის არის კონცეპტუალური პერსონაჟი, ხო? დოსტოევსკი იქნება ტოლსტოი თუ რომელიმე სხვა მწერალი, კორტასარი მაგალითად სოროკინის შემთხვევაში, ხო, კლონირებას ახდენს ამ კონცეპტუალური პერსონაჟების, მაგრამ აქ ჩვენთან შეიძლება მეორე, ასე ვთქვათ, უკიდურესობა გქონდეს, რომ არა პერსონაჟის ან რომელიმე კონცეპტუალური სუბიექტის კლონირება ხდება მწერლობაში, ინკორპორირება, არამედ თვითონ მწერლის. წერილი, აი გორეჩის ტერმინო გამოვიყო, თვით დიზაინი ხდება და ამ შემთხვევაში ის ედგორად არის იმიტაციურ სტრუქტურაში, ხო, მოხვედრილი და თვითონ ხდება კლონი იმის, ვისაც ბაგავს. და ეს თვით დიზაინერები საკმაოდ პოპულარული მწერლები არის. თუმცა ხო, ბევრი უკვდავების ბინადრობის კანდიდატიც კი არის. თუმცა ალბათ მე არ მაქვს წაკითხული კონცეპტუალური ტექსტები ამකაც ყოფილა თუ ყოფილა ეს ყველაფერი არის მხოლოდ კონცეპტუალური ტექსტები, საკმაოდ მდარე ტექსტები არის, მაგრამ ამ კონცეპტს რაც შეეხება, კონცეპტს აქვს ლიტერატურულ პრაქსისში, აი პელევინი ახსენეთ, სოროკინთან ერთად, ხო? პელევინი რომელიც ითვლება ერთ-ერთ პირველ წერილად, რომელმაც პოსტმოდერნიზმი და ძენ ბუდიზმი ერთმანეთთან დააკავშირა, ხო? და ეს ცნობილი მისი ჩაპაევი და სიცარიელე პერსონაჟის სახელია, ხო, სიცარიელე და პირდაპირ აღნიშნავს აი ონტოლოგიურ არათვითკმარობას, არასრულ ყოფას, ხო? და ძალიან საინტერესო ტემპორალური დარღვევაა, ხო, რომ ესე იგი რა ხდება რომანში, ჩაპაევმა არ იცის, არის თუ არა 90-იანი წლების რუსეთის ფსიქიატრიული დაწესებულების თუსაღი, თუ არის ჩაპაევის თანამებრძოლი. რომელსაც მიიღო კანტუზე და გონია რომ 90-იანი წლების რუსეთის ფსიქიატრიული დაწესებულების თუსაღია. და რეალურად ეს არის ერთგვარი თვითონ გვარი, ხო, სიცარიელე კონცეპტი. კონცეპტი როგორც სოციალური, ესე კულტურული, ესე პოლიტიკური სინამდვილის დასახელებისათვის, ხო, აღწერისათვის შექმნილი პელევინთან. პელევინთან შეფასება ყოველ შემთხვევაში 90-იანი წლების რუსული სინამდვილის საკმაოდ კრიტიკულია და არ გავაგზელებ ამ თემას. ეს კითხვა გამიწევდა. აი ლევ რუბინშტეინი ამბობს, აი დღესდღეობით ამბობს, რომ კონცეპტუალიზმი როგორც აქტიური მეთოდი ამოიწურა და დასრულდა. არ ვიცი რამდენი სათახმებით, აღარ არის აქტუალური და რამდენად პოეზიის ტექსტები, რომელიც კონცეპტუალიზმში არის შექმნილი, რამდენად დღეს მაშინდელი შეგვიძლია წავიკითხოთ კონცეპტუალიზმზე სპეციალური ცოდნის გარეშე. ალბათ ცხადია შესაძლებელი არის და არც არაფერი არ დააკლებათ. აი ეს მაინტერესებს, არ დააკლებათ? არც არაფერი არ დააკლებათ, ცხადია, იმიტომ რომ როდესაც გარკვეული სქემების მორგებას ვცდილობ ხო ამა თუ იმ ტექსტზე, ხო, ტექსტისთვის, ყოველთვის უკვე ამ კონკრეტული სქემის წყობაში რჩები და დაუშვათ გიჭირს სხვა პერსპექტივის ან ინტერპრეტაციის მოძიება, ხო. მე არ მგონია რომ დაუშვათ თვითონ იგივე ხო ძალიან ვახსენეთ ცელანი შეიძლება კონცეპტუალიზმად მივიჩნევთ მეთქი ხო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ტიპიური ესეთი ძალადობა თვითონ ცელანზე ხო, რომელსაც ნამდვილად არ მოეწონებოდა სახელდება მისი როგორც კონცეპტუალისტის, არა? ისევე როგორც დაუშვათ ფილოსოფიაშია რა, ჰაიდეგერის მაგალითად ყოფიერება და დრო აი არის მიჩნეული, არ არის კონცეპტუალური ტექსტი. მაგრამ არის ამავე დროს კონცეპტუალური ტექსტი, ხო, იმიტომ რომ უამრავი ტერმინი, უამრავი კონცეფტი არის და რომლის გარშეც მე-20 საუკუნის ეგზისტენციალიზმი და ფენომენოლოგია მეორე ნახევრის ყოველ შემთხვევაში ვერ შეიქმნებოდა, ვერ იარსებებდა. ამიტომ შესაძლებელია და მე ვფიქრობ აუცილებელიც არის რა. აი ლევინასი ამბობდა სხვათა შორის ფრანგი ფილოსოფოსი, ფენომენოლოგი ჰუსერლზე და ეს ფენომენოლოგიური მეთოდის ერთ-ერთი ყველაზე მარტივი და ესე იგი კარგი განმარტება, რომ ნებისმიერი რეფლექსია უნდა დაიწყო გამოცდილების სიღარიბიდან. აბსოლუტ ძველი შენობის დამხობილობიდან, ნულოვანი დონით. და ამ შემთხვევაში არ არის მე მგონი საჭირო იგივე კონცეპტუალური რაღაც აპარატის მორგება ამა თუ იმ ლიტერატურულ თუ სხვა ტექსტზე იმისათვის რომ მისი შინაარსი არ გავიგოთ ან ავამეტყველოთ რამე. ეხლა ის რახან რამდენად შეგვიძლია დამხობილ შენობას უწოდოთ ნულოვანი დონე. მიკითხა Никогда. Заერთგანაკს პრიგოს მაისციხი ნიდლეპანიმანი. ჩემი ლექსები
გაგებისთვის არ არის გამიზრული, მოდი ასე ვთქვათ. როგორც გალაქტიონის სიზმრები. ხო, მაგრამ ის გალაქტიონის სიზმრები პოეზია. ვთქვამთ, რომ წაკითხვისთვისაც წასაკითხი ტექსტი არ შემითხზია, ესე ვთქვათ. ხო, აბა რა ტექსტია? აბა რატოა ტექსტი საერთოდ? თუ წაკითხვას და თუმცა გაგებას. ჩვენი სამღერო მთლიანად შემოჯარულია ტექსტებით, რომელსაც ჩვენ არ ვკითხულობთ. ხო, ცხადია, ტექსტი რა არის? ტექსტი არის ну ესე სოციურდერი და ხალხს თუ გავუყვებით ხო? გარდა იმისა, რომ ნიშანთა სიმბოლოა და ნიშანთა სისტემაა და ასე შემდეგ ენა ხო? თვითონ ტექსტი არის ენის ნაწილი. მაგრამ არ დაიყვანება ენაზე. თან ეს არის ეს ტექსტის პარადოქსი ხო დერიდასთან, ყველაფერი არის ტექსტი. შენც ტექსტში ხარ. და ტექსტი ქმნის კონცეფტს რა, კონცეპტუალურ ველს, რომლის ნაწილი ხარ, მაგრამ ჩემთვის საინტერესო არის პრაქსისი, როდესაც ამ კონცეპტის ტყვეობიდან ტყვეობას აღწევ თავს. ამიტომ ლაპარაკი იმისა, რომ რაღაც არის წაკითხვადი, ან წაუკითხავი, ერთის მხრივ საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ მათ შენს ლეგიტიმაციის საკითხს, რამდენად არის დაუყურესა თუ ხელოვნების ქმნილება, ან ტექსტი და უშუალოდ ლეგიტიმური ტექსტი და შეიძლება თუ არა ვილაპარაკოთ ავტონომიურობაზე და ლეგიტიმურობაზე ხელოვნების ქმნილებასთან დაკავშირებით, ხო? ეს ერთი და მეორე კონცეპტუალურ ტექსტებს ხელოვნების ქმნილებას ჩვენ ვერ დავარქვით. ხო, ცხადია. ქმნილება ეს არის. ხო, ქმნილება, თუმცა ძალიან საინტერესო არის იგივე კაბაკოვი ამბობს, რომ არა, მე არ ვქმნი, მე ვაკეთებ. კი, ვაკეთებ. კი. ისევ და ისევ. ეს კაბაკოვი ძალიან საინტერესო ტექსტები აქვს. მისი წიგნი ეს დიდი, ეს 300 გვერდიანი წიგნი არის. 3 ინსტალაცია, 3 ინსტალაცია, რომელიც არის სრულად დამოკიდებელი ტექსტი იმისაგან განსხვავებით, თქო, გაქვს თუ არა კაბაკოვის თანახმად. ორ შემთხვევაში ჩვენი საუბარი ესეთი ბოლოსკენ მიდის და შეიძლება თქვა, რომ კონცეპტუალიზმს აქვს საქმე ერთი მხრივ იდეისაგანთან, მეორე მხრივ საგნის იდეასთან. აი რა კორელაციაშია ესენი ერთმანეთთან? თავიდან მეკითხი საგნები და სიტყვები. კონცეპტუალიზმს იდეის საგანი და საგნის იდეა. მე ვიტყვი იდეის იდეასთან. და ამიტომ პოსტკონცეპტუალიზმზე ვამჯობინებდი უფრო საუბარს. კონცეპტუალიზმმა თუ ამოწურა თავი, ის არ არის არც საგნის იდეა, არც იდეის საგნის იდეა, არც იდეის, ასე ვთქვათ, მარეპრეზენტირებელი საგანი, არამედ თვითონ იდეაზე, იდეის იდეა. ანუ რეფლექსია, თავად რეფლექსიაზე, როგორც არისტოტელე, ანუ ეს ხო, და ამ თვალსაზრისით მაშინ გამოდის, რომ ყველაფერი წაუკითხავი. ანუ ძალიან საინტერესოა. მაგრამ წაუკითხავობა გულისხმობს გამოცდილების სიღარიბესაც, ანუ ვახსენე ხო ბენიამინი ამას ყოველთვის იმეორებდა თოთა შორის, რომ თან მოდერნული სამყაროს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრაგედია არის გაღარიბება გამოცდილების. და კონცეპტუალიზმმა შეიძლება გააღარიბოს გამოცდილება. ტექნიკური თვალსაზრისით გამოცდილებას გულისხმობ ხო? დაბლოს არ შემილია ერთი მაინც მოსკოვური კონცეპტუალური სკოლის ერთი ლექსიკონიდან ერთი სიტყვა არ გავხსენე, ეს არის ტექსტურბაცია და ეს კონცეპტუალური ტექსტურბაცია ყოველ შემთხვევაში გრძელდება ამას ჩვენ ვერსად ვერ წავუვართ ქართულ სინამდვილეში კონცეპტუალიზმმა ამოწურა თავისთავად ყოველ შემთხვევაში ეს იყო რაღაც ფილიაცია იმ ასე ვთქვათ ევროპული და რუსული კონცეპტუალიზმის რომელსაც სამწუხაროდ ასე ვთქვათ თავის ჩაილურის წყალდალია მაგრამ კონცეპტუალიზმი კიდევ იძლევა ძალიან დიდი რესურსები აქვს მას ფილოსოფიური რეფლექსიისთვის და ჩვენ შეიძლება რომ ისევ შევეყაროთ ისევ წავიდეთ იმ შუა საუკუნეებში და ნომინალიზმისა და რეალიზმის პრობლემა შეიძლება რომ პოსტმოდერნისტულად შემოგვიბრუნდეს. აი, მაინც თავისებურად დაამთავრა. იგი ეთახმება ფილოსოფიაში განსაკუთრებით მე ყოველ შემთხვევაში ჩემთვის მნიშვნელოვანი არის კონცეპტური აზროვნება. ფილოსოფია არის კონცეპტუალური აზროვნება. რა თქმა უნდა. ხომ და შესაბამისად თუ ამოწურავს კონცეპტი თავის თავს ისევ კონცეპტით. ამიტომ ხო ეს გაქცევა ამ კონცეპტუალური ასე ვთქვათ ძალაუფლებისგან შეუძლებელი მგონია. აი ბოლოს სიტყვა და გიტოვებაშან თუ ამოწურავს კონცეპტი თავის თავს ისევ და ისევ კონცეპტით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა და მადლობა. გიხდით რომ გაცდევინეთ სანამ ეთერში შევიდოთ. მაგრამ ესეც კონცეპტის ნაწილია. ხიარულად ვიცით. დიდი მადლობა ლაშა. ლაშა მათიაშვილი გახდა ჩვენი სტუმარი, ფილოსოფოსი.